Batum's Timale Ori Ahali Kandat Bashemat, Basajiro Tanha, Satrabolo Mukodama, Opposite Sakhrabis, Aratan, Mendorul Harjas, Saubrusta, Nadat Otilabis Mirabis, Processi Batumelabis met Chartolo Basmoit House. Kalisa და ვაჟის ქანდაკების მაკეტი ბათუმის მთავარმა არქიტექტორმა ირაკლი სურმანიძემ გააჩვენა. ქანდაკების სიმაღლე 4 მეტრია, სიგანე კი თითქმის 5 მეტრი. მეორე ქანდაკების სიმაღლე 80 სანტიმეტრია. Композициის არსი არის ალეგორიული, ის გამოხატავს შეყვარებული ახალგაზრდა ბიჭისა და გოგოს სიყვარულს. ქანდაკება იქნება კონტაქტური, ანუ ჩამოსულ ტურისტებს შეყვარებულ წყვილებს შეეძლებათ მივიდნენ და ქანდაკებასთან გადაიღონ სურათები. პირველი სიყვარულის ქანდაკებისთვის ბიუჯეტიდან 188000 ლარი დაიხარჯება, მეორე მონუმენტისთვის, რომელსაც ჯერ სახელი არ აქვს, 55000 ლარი. ალის და ნინოს შემდეგ ბათუმში კიდევ ორი ახალი მონუმენტი იდგმება. პირველი სიყვარული, ასე ქვია ქანდაკებას, რომელიც ზღვის სანაპიროზე უნდა დაიდგას. რაც შეეხება მეორე ქანდაკებას, ჯერჯერობით მას სახელი არ აქვს. Meri საფინანსო სამსახურის უფროსი არჩილ ვანაძე ადამიანი, რომელმაც ბიუჯეტიდან თახის გამოყოფა მოითხოვა, არ ფლობდა ინფორმაციას იმის შესახებ, რა ქანდაკებები იდგმებოდა და სად. სად იდგმება ეს ქანდაკება? მა ტექნიკური საკითხების თაობაზე უკეთეს იქნება შესაძლოა სამსახურს მიმართოთ რა. ბიუჯეტის თანხით ქანდაკებების ყიდვის წინააღმდეგი იყო ოპოზიცია. კითხვაზე რატომ არ დაუჭირა მხარი მონუმენტების ყიდვას ოპოზიციამ, რესპუბლიკური პარტიის წევრი ირაკლი ჩავლეიშვილის არგუმენტი ასეთია. პასუხი ვერ მივიღე, სად იდგმება, რა შინაარსის იქნება, არავინ არ იცის, კენს უყრიან, ხარს უჭერენ და ჩვენ ასეთი მონუმენტი შარშან ავაშენეთ 430000 ლარი დაჯდა, ეს როტაცია მოგეხსენება, რომელიც დღესაც არ მუშაობს. ორივე მონუმენტის ავტორი მოქანდაკე ირაკლი წულაძეა. თავარი არქიტექტორის ინფორმაციით, ორივე ახალი მონუმენტი ზღვის სანაპიროზე დაიდგმება, მაგრამ ზუსტად სად ჯერჯერობით გაურკვეველია.